არ შემიძლია დავიღალე კაცთან აღარ ვარგივა. გამარჯობა. გაგიმარჯოს. მე აგერ ლუდი მიირთვით ჩემო ბატონო უფასოა. უფასოა ხო? კი. მე 3000 მე ამ ლუდის დალებით ამოვიღებ კაცო. ამდენი წააგე? არა კაცო, მე კი არ წავაგე, მე არ წავაგე. მეგობარმა წააგო, ჩემმა მეგობარმა. აა და აგიშდას ეს ეს. აგიშდა კაცი სიხარულის ჭკუასი აღარ არის. რა სიხარული კაცო, ფული წააგო და უხარია? ცოტა წააგო ბიჭო, ცოტა. აა ცოტა წააგო და კიდე პერსპექტივა აქვს, ვისო დაანებებს ამ კაზინოში სიარულის გასაგები. გადარეულია მოკლედ ჭკუაზე აღარა. გასაგები სიხარული დღეს. ჯო შენს ხედავ ხოლმე ახლა. თამაშობ ხოლმე, თამაშობ, მე მგონი გიყვარს. კი, მეც თამაშობ, ჩემო ბატონო. სხვათა შორის მე ერთადერთი ადამიანი ვარ. ა ვინც ამ კაზინოს დიდ ფულს უგებს ხოლმე, აბა? ხო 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 ხო. კი, კი. რას ლაპარაკობ? სხვათა შორის აქ მოგებული ფულით. ხა. მე და ჩემმა ცოლმა დედა დედამიწას შემოუარეთ. არ დაგვიტოვებია. არც აფრიკა, არც აზია, არც ევროპა, რა ვიცი? ხო. ახლა სამოგზაუროდ ლას-ვეგასში გავუშვი. დედა რას ლაპარაკობ? აბა. კაცო, ლას-ვეგასში. ლას-ვეგასი. ლას-ვეგასი. ლას-ვეგასი, აბა რა. შენ რატო ვერ წახვიდე? მე? ხო. მე თამაშის გარეშე ვერ ძლებ, ჩემო ბატონო და რა ვიცი, ახლა ლას-ვეგასში რო ჩავიდე და კაზინო ვერ ვნახო, ხო დავიღუპე კაც, სადმეძებო მე იქ კაზინო მე. რაო კაზინო ვერ ნახო? ხო, შეიძლება ვერ ვნახო. ლას-ვეგასში. ლას-ვეგასში. ვერ ნახო კაზინო. ვერ ნახო კაზინო. აბა სამი. რა ვიცი? და რას თამაშობ ძირითადად? რა მიყვარს რა თამაშები? რა მიყვარს ჩემო ბატონო, ისე ყველაფერს თამაშობ, მაგრამ ძირითადად რულეტკას მივდევ ხოლმე. რა? ერთ მეთქვეშა ვართ ლაბავ მედაშე. თქვენს ბატონო? აა, მეც მიყვარს ბიზდები რულეტკაზე, კაცო. ბიჭო, ამას წინათ გესმის? ამას წინათ გავყიდე სახლი ჩემი. არ გადამრიო. აბა, кай ფული ავიღეში. მერე? გესმის და წამოვედი კასინოში ამ ფულით. მოვედი, კაცო, რულეტკასთან, აა, დავდექი ასე რულეტკასთან და უცბად აი გულმა აკა. რა? აკულმა რეჩხი თქვა. მელაპარაკება. ხო, რაო? მელაპარა 26. 26-იო? 26. და მოიგე? მაცალე კაცო. ავდექი და მთელი ფული დავდე 26. ხო და ხო მოიგე მერე? რა მოიგე, ბიჭო? აბა. დაბადებული ვარ 1955 წლის 15 თვეს. მერე? სუ ხუთიანები. ხუთიანზეა ჩავარდა ბიჭო, ის შარიგი. აა, ბიჭო წავაღე ეს ფული. მერე რა ქენი ახლა ამდენი ფული რო წააგე, როგორ მოიგე? რა ქენი კაცო? ავდექი და მე და ჩემმა სიმამრმა მეორე დღეს ვიყიდეთ ახალი ბინა. მოიცა ეგ როგორ კაცო, თუ ამდენი ფული წააგე ბინა როგორ გაიყიდა? როგორ ვიყიდე და ვეთამაშე სიმამს კაცო? და მოუგე. აა, გასაგებია. აბა, ახლაც მაგბიჭო, ცოტაოდენი ფული ასაღები გესმის, ეს შვილებს მოუგე პატარა გესმის და. ახლა შვილები არიან ყორდავახჭო ახლა. ვერა, ვერა. აბა, კაცო, აბა. კი, მეც ვითამაშე აქ. ვითამაშე. თამაშობ ხოლმე, შენც გიყვარს თამაში. კი, ვითამაშე. დღეს ვითამაშე მაგალითად და დიდი ფული მოუგე ამ კაზინოს. რას ლაპარაკობ? კი, კაცო, რას ლაპარაკობ, რას ლაპარაკობ? გავატყავე. რას ამბობ? აბა, რას ამბობ, რას ლაპარაკობ? აბა, რას ლაპარაკობ? ხო, ხო. გიყურებდი გესმის აი კრუპიემ რომ გამოგავდო იქიდან ესე და ხო რომ გარბოდი და გამორბოდი კაზინოში ასე გესმის გიყურებდი მე და მე დაცავრობ და წაღილი და მოიყვანა აქ და გაჭრი გიყურებდი გიყურებდი იყო ესეთი კი გიყურებდი იყო აქ ნა ისა წავედი ახლა მე გესმის ისე ბიზაშვილი, ბიზაშვილებს უნდა ეთამაშო, გაიგე ბიზაშვილი. აქ უნდა ეთამაშო. არა, არა, სახში ეთამაშები ხომ მე, გაიგე ფულზე გესმის და მოუგე ბიჭო, მაგრამ ჩამბარებლები არ არის. აი, ეგ ამხტელები კი არ არის. მაშინ უღა ეთამაშები. რა ქნა ახლა ბიზაშვილები არიან და ხوار ვაწყენინებ გესმის. აბა, კარგად იყავისი. კარგად ზანდებოდეთ, კარგად. კარგად ზანდებოდეთ. უიმეს ის არწავინა. ჰა? დავიწვი კაცი სიცხვილით. აფიციენტ. ა, გამომარფი შენი. ესე. რა ოხრობა მინდოდა ამ კაზინოში რომ მოვდიოდი დღეს. ხო ვიცოდი, ჩემი დღე არ იყო.